რამდენიმე ვიდეო პატარა დანებზე მიყოლებით გამომივიდა და მერე გადავწყვიტე, რომ მოდი რამე დიდ დანაზეც გავაკეთებ მეთქი ვიდეოს და უცბად აღმოვაჩინე, რომ რაც კი დიდი დანა მაქვს, ყველა არის ქოლცთილის. ხო და მოდი დღეს ქოლცთილზე მოგიყვებით. 1980 წელი. კალიფორნიაში ულვაშა ბიძია ლინ თომფსონი აარსებს კომპანიას, რომელსაც არქმევს Cold Steels და მიზანი აქვს, რომ შექმნას მსოფლიოში ყველაზე გამძლე დანები. 80-იანი წლების შუაში კომპანიამ დაიწყო აუს 8 ფოლადის გამოყენება. ეს არის იაპონური ფოლადი, რომელიც იმ დროისათვის დიდ ინოვაციად ითვლებოდა და პლუს ამას ლინ თომფსონი ამ პერიოდში თავად ქმნის დიზაინებს თავისი ბრუტალური დანებისათვის. 1990-იან წლებში კომპანია იწყებს ექსტრემალური ვიდეო მარკეტინგის წარმოებას, რაც იმაში გამოიხატება, რომ ლინ თომფსონი და Cold Steel-ის სხვა თანამშრომლები დიდი და ბრუტალური დანებით ჩეხავენ უამრავ რაღაცას და საუბრობენ იმაზე, როგორი გამძლეა მათი დანები. 2000-იანი წლების დასაწყისში წარმოება კომპანიას გადააქვს ტაივანში, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩნდება წარწერა დანებზე Made in Taiwan და ეს არის დანების სერია, რომლებიც არის შედარებით ბიუჯეტური, ისევ ისე ხარისხიანი და გამძლე, მაგრამ მოკრძალებული არა პრემიუმ კლასის მატერიალებისგან დამზადებული. 2006 წელს ერთ-ერთ გამოფენაზე ლინ თომფსონმა გაიცნო გენიალური ენდრიუ დემკო, რომელთან ერთად კოლაბორაციაშიც იქმნება მსოფლიოში ყველაზე გამძლე ჩამკეტი სისტემა Triad Lock. ეს არის სისტემა, რომელიც არასოდეს დაგაღალატებს და გამორიცხულია დანა დაიკეცოს გაშლილი მდგომარეობიდან. ენდრიუ დემკოსთან თანამშრომლობის ფარგლებში ჩნდება უამრავი გენიალური და დღესდღეობით ყველაზე პოპულარული მოდელი, ესენია იგივე Formax-ი, იგივე AD10 და Voyager-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 2020 წელს Cold Steel-ი გაიყიდა და შეიძინა კომპანია GSM Outdoor-მა და ამ გარიგების შესახებ ლინ თომფსონმა საკუთარი ვიდეო მიმართვით გვამცნო, თუმცა გულშემატკივრები დაგვამშვიდა და გვითხრა, რომ ის არსად არ მიდის, უბრალოდ კომპანია გაყიდა და ახალ მფლობელებთან ერთად გააგრძელებს საინტერესო მოდელების და პროდუქციის წარმოებას. და ძალიან რომ არ გამიგრძელდეს, უბრალოდ ერთ რაღაცას დავამატებ. Cold Steel-ი იყო, არის და იქნება ბრუტალურობის გამოხატულება დანის მწარმოებელ კომპანიებს შორის. უამრავმა ევროპულმა და ამერიკულმა ბრენდმა სცადა მათთვის მიებაძა, გამოუშვეს რაღაც წარმოუდგენელი ზომის დანები, რაღაც პრემიუმ მატერიალებით და ასე შემდეგ, თუმცა ახლოსაც ვერ მოდიან, რასაც ლინ თომფსონი და მისი შექმნილი Cold Steel-ი გვთავაზობს, ასე ვთქვათ. ეს არის ხარისხი, ეს არის სიმარტივე და ეს არის მუდმივობა. მუდმივობა, რომელიც დეტალებშია და რომელიც იგრძნობა ყველა შეხებაზე. ეს იყო და ეს. მადლობა.